ორი დღეა ვიხილავთ საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ ორგანული კანონის ცვლილებების დეტალებს და მინდა გითხრათ, რომ იურიდიულ კომიტეტსა და ჩვენს ფრაქციას შორის თანამშრომლობა აღნიშნულ ინიციატივასთან დაკავშირებით არ შემოიფარგლება მხოლოდ ამ ორი დღით, ის მის სასესიო განხილვებამდე ბევრად ადრე დაიწყო. Და ჩვენ ქონდა არაერთი კონსტრუქციული წინადადება წარმოდგენილი ინიციატივის გაუმჯობესების მიზნით. Да, он акве онда самართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ თილი რიგი დებულებები სწორედ ამ თანამშრომლობის პროცესში შეიცვალა გაუმჯობესების კუთხითაც. თუმცა დარჩა ერთ-ერთი პრინციპული და კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც შეთანხმებას ვერ მივაღწიეთ, ეს არის სასამართლოს პლენუმის მიერ გადაწყვეტილების მიღების კვორუმი. მომხსენებელმა აღნიშნა, რომ მაღალი კვორუმი გამოიყენება ევროპის საკონსტიტუციო სასამართლოებში, თუმცა ვიტოვებთ უფლებას, რომ არ დავეთანხმოთ, რადგან გადაწყვეტილების მიღებისას მაღალი კვორუმი გამოიყენება მხოლოდ ორ ქვეყანაში, ეს არის საფრანგეთი და გერმანია. სხვა ევროპულ ქვეყნების გამოცდილება კი მეტყველებს, რომ ეს მიდგომა ნამდვილად არ გამოიყენება მათ, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციო საქმიანობის საქმიანობაში. ყველგან გადაწყვეტილება მიიღება ძირითადად დამსწრეთა ხმების უმრავლესობით. ეხლა მოკლედ იმაზე, თუ რატომ არის პრინციპულად მიუღებელი ქორუმის აწევა. აღნიშნული ბუნებრივია პირდაპირ კავშირშია პლენუმის მიერ განსახილველ საკითხებთან. წარმოდგენილი ვარიანტით იზრდება პლენუმის განსახილველ საკითხთა წრე. პლენუმი იხილავს აქტის შეჩერების საკითხს, თუ ამ აქტის მოქმედებამ შეიძლება გამოუსწორებელი შედეგი გამოიწვიოს. ბ. დავას რეფერენდუმის და არჩევნების მომწესრიგებელი ნორმების კონსტიტუციურობის თაობაზე. ასევე არჩევნების კონსტიტუციურობის საკითხს. ასევე თუ ორგანული კანონის ნორმა არ შესაბამება კონსტიტუციის მეორე თავის მოთხოვნებს. გარდა ამისა, კოლეგიას კი არა, კოლეგიის ერთ წევრს ენიჭება უფლება გადასცეს საქმე პლენუმს, თუ მისი პოზიცია განსხვავდება კოლეგიის წევრების პოზიციისაგან. მართალია, საბოლოოდ გადაწყვეტილებას იღებს პლენუმი, თვითონ განიხილავს ამ საკითხს თუ დაუბრუნებს კოლეგიას და არ გაიზიარებს იმ კონკრეტული მოსამართლის, ასე ვთქვათ, პოზიციას. მაგრამ ყველა ეს მოქმედება იწვევს პროცედურულად საქმის განხილვის გახანგრძლივებას, რაც საბოლოო ჯამში გამოიწვევს იმას, რომ სასამართლოს პლენუმი გადაიტვირთება და მის ეფექტიან საქმიანობას შესაძლოა მიადგეს ზიანი. იმ ფონზე, როდესაც საგრძნობლად იზრდება საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის მიერ განსახილულ საკითხთა სპექტრი, კვორუმის 2/3-მდე აწევა მაღალი ალბათობით გადაწყვეტილება უნაროს გახდის სასამართლოს. ასევე ზრდის სასამართლოში პოლიტიკური მანიპულირების რისკებს. უნდა აღინიშნოს, რომ მოქმედ საკონსტიტუციო სასამართლოზე შესაძლოა არსებობდეს შეკითხვები, მაგრამ ეს არ უნდა იყოს პარლამენტისათვის იმის საფუძველი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს როგორც ინსტიტუტს მივაყენოთ ზიანი და შეურყიოთ საფუძვლები. ორდღიანი განხილვების მთელს პროცესში დაგვრჩა განცდა, რომ ჩვენი კოლეგების უმრავლესობისთვის საკონსტიტუციო სასამართლო პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტადაა განხილული და არა სახელმწიფო ინსტიტუტად. ინსტიტუტად, რომელიც ადამიანის უფლებების დაცვის და სახელმწიფო ინსტიტუტის გამართული ფუნქციონირების გარანტი უნდა იყოს. შეუძლებელი იყო პროცესების ნეიტრალურ დამკვირვებლის სხვა განცდა დარჩენო და ამ შემთხვევაში. აღნიშნული მიდგომა პრინციპულად მიუღებელია ფრაქცია რესპუბლიკელებისთვისაც. ჩვენ ვიყავით თანახმა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის მიერ გადაწყვეტილების მიღების კვორუმი ყოფილიყო სრული შემადგენლობის ნახევარი. მომხსენებელი მაინც პრინციპულად არ ეთანხმება ჩვენი მხრიდან ამ დათმობას და მიიჩნევს, რომ უნდა იყოს სრული შემადგენლობის 2/3. იმის გამო, რომ შემოთავაზებული მიდგომით პოლიტიკური მანიპულაციების რისკი იზრდება, ცვლილებები ფრაქცია რესპუბლიკელებისათვის პრინციპულად მიუღებელია და ვერ დაუჭერთ მხარს. დიდი მადლობა.